Ძალიან მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩემს არხზე. მე ნინა ვარ და დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებთ პროდუქტების შესახებ, რომლებსაც არასდროს შევეცე. წინა ვიდეო იყო პროდუქტების შესახებ, რომლებიც ძალიან მიყვარს და ჩემი აბსოლუტური ფავორიტები არიან და ბრენდის სახელს რომ ხედავ, ზუსტად ეგ პროდუქტები მახსენდება. ზუსტად ეხა მოვჭი მაგ ვიდეოს ჩაწერას, რომელსაც თქვენ წინა კვირას შაბათს უყურეთ, მე ვაგრძელებ მეორე ნაწილს ასე ვთქვათ და დღევანდელ ვიდეოში მინდა გესაუბროთ იმ პროდუქტების შესახებ, ინგრედიენტების შესახებ, მარკეტინგის შესახებ, რომლის მსხვერპლიც არ ხვდები ხოლმე და არასდროს არ გადავიხდი ესეთ პროდუქტებში, ინგრედიენტებში და ესე დარეკლამებულ, დაპიარებულ პროდუქტებში თანხას და თქვენს არ გირჩევთ. ოკეი, პირველი პროდუქტი ახლა რომელიც უნდა ვახსენო, რომელიც ზუსტად იმიტომ გამახსენდა, რომ აი ბრენდების სიას მივყევი წინა ვიდეოში და ფავორიტი პროდუქტების შესახებ ვისაუბრე ამ ბრენდებისგან. თვალში რაც მომხვდა ბრენდის სახელის გაგონებაზე უბრალოდ და გამახსენდა, რომ ოკეი, ამას არასდროს არ ვიყიდი, არის დემაკიაჟის სველი ხელსაწყენდები. და ამაზე გამახსენდა განსაკუთრებით ნოიტროგენას სველი ხელსაწყენდები დემაკიაჟისთვის. აღარც მეგონა რომ საერთოდ ყიდდა ნოიტროგენა ამ ხელსაწყენდებს. ანუ ხელსაწყენი ქვია, მაგრამ დემაკიაჟის სველი. თუ რამე სხვა სახელი როგორ უნდა ხო ეგ ხელსაწყენი გამოდის ალბათ, ხო? პირსაწყენი. თურმე აქვთ კი არა. ნომერ პირველი ბესტსელერია ნოიტროგენას Amazon-ზე ეგ პროდუქტი. ხალხო კიდე ასე ვიშორებთ მაკიაჟს, კიდევ ვერ გადავეჩვევით მაგამ ბავშვს, კიდევ გონია რომ ეგრე სწორი გამოყენება ამ პროდუქტების. ჯერთი კონტაქტური დერმატიტი თუ გაქვთ, არ მიიკაროთ რაღაც ეგეთი ისედაც სახეზე. გამორიცხულია გაღიზიანებს პირველი წყარო. მეორე, როცა ასეთი არაჩვეულებრივი დემაკიაჟის ზეთები, ასეთი არაჩვეულებრივი დემაკიაჟის ბალმები, თუნდაც მიცერალური წყლები გვაქვს ბაზარზე, რაღაცო უნდა ყიდულობდი ასეთ რაღაცას. რატო უნდა იყოს ეგ შენი, ასე ვთქვათ, მაკიაჟის მოშორების პირველი წყარო. მესმის, როცა სპეციალისტებს აქვს მსგავსი პროდუქტები, მაგალითად, მეიკაპ არტისტებს ყოველთვის უდევთ ხოლმე თავიანთ ნაკრებში დემაკიაჟის სველი ხელსაწყენი, იმიტომ რომ იმათ სჭირდებათ. უცებ შეიძლება რაღაცა დაგჭირდეს და ეს იმისთვის არ არის, რომ საღამოს დღის ბოლოს წყალგამძლე მაკიაჟი ჩამოიშორ და იდგე ესე 10 წუთი და იმ მაგისთვის არ არის. იმათ იმ წუთა შეიძლება სჭირდებოდეთ. მეც მაქვს ახლა რაღაცა ეგეთი ხშირად სახლში, რომ ფუნჯის ხელი შეიძლება გავასუფთავო. მაგიდა შეიძლება გავასუფთავო. პროდუქტების შეფუთვების დეზინფექციის საშუალება იყოს. მაგისთვის ძალიან პრაქტიკულია, მაგრამ არა როგორც ყოველდღიური, რეგულარული დემაკიაჟის საშუალება. ჩვენ რა რაოდენობის ნაგავს აწარმოებთ ყოველ საღამოს იმაზე დაფიქრდით. თუ ყოველდღიურად მართლა მხოლოდ მაგას ევენებთ. ძალიან გთხოვთ გადავეჩვევით მაგას. ჯერთი მაკიაჟის მოშორების კარგი საშუალება არ არის. უბრალოდ ამოძრავებ ტონალურ სახეზე და ფორებიდან ვერ ამოაქვს. ტონალური ბლაში, ბრონზერი ვერ შლის ესე კარგად და თან რა რაოდენობის ნაგავს ვაწარმოებთ მაგასაც დავფიქრდით. შემდეგი პროდუქტი არის ორდინარი. წინა ვიდეოში ორდინარი ვახსენე? არ ვახსენე. Oh my god. ორდინარის ფავორიტი პროდუქტი ჩემთვის არის მათი გლიკოლის 7%-იანი გლიკოლის ექსფოლიანტი ტონერი, რომელიც ახლაც აქვს გახსნილი მიდოს და თითქმის სულ მაქვს. ბევრი გლიკოლის ტონერის პროდუქტი გავტესტე, მაგრამ ნოემბრის ფასდაგლებაზე სხვა თუ არაფერი მაგას ყოველთვის უყვეთავ ხოლმე. ნომერ პირველი. რასაც არასდროს არ ვიყიდი ამ ბრენდისგან, არის მათი 30%-იანი წითელი პილინგი. იმდენმა ადამიანმა გადაიწვა სახე მაგ პროდუქტის გამოყენებით, რატო ვერ ვისწავლეთ ჭკუა. არავის არ ჭირდება ამ პროცენტული მაჩვენებლით პილინგი. არავის არ აქვს კანზე იმდენი მკვდარი უჯრედი. გამოფაბულში ხო არ გიცხოვრიათ ბოლო 6 თვის განმავლობაში. არავის არ აქვს კანზე იმდენი მკვდარი უჯრედი, რომ ამ სიძლიერის პილინგი ჭირდებოდეს. მესმის რომ ეფექტურია, მაგრამ ბევრი ზღვარს ვერ ხედავს. ასეთი პროდუქტები ასეთ შემთხვევაში არის ძალიან საშიში. ის რაც ასეთ კარგ შედეგს იძლევა, საპირისპირო შედეგის ძალიან მარტივად შეიძლება მოგცეს, როცა არ უკვირდები პროდუქტის გამოყენების ინსტრუქციას. გახსოვთ TikTok-ზე რა ამბავი იყო ლოკდაუნის პერიოდში, ამ წითელი პილინგით რო სახეზე ისმოდა და იძინებდნენ 30%-იანი BHA და AHA მჟავები 12 საათის სახეზე? თინეიჯერი ბავშვები? გახსოვთ რა ამბავი იყო? არანაირად არ არის საჭირო. 7%-იანი გლიკოლის ტონერი, 2%-იანი სალიცილის მჟავის შრატი მაგ პროდუქტზე ბევრად უკეთეს შედეგს და ეფექტს მოგცემთ. არანაირად არ, აი საფრთხე, რაც ამ პროდუქტს ახლავს, არანაირ ეფექტად არ მიიღებს. და იგივე ეხება მექანიკურ პილინგსაც. სახეზე განსაკუთრებით არა. განსაკუთრებით მექანიკური პილინგები, რომლებსაც გრანულები აქვს. ეს გრანულებით მექანიკური პილინგები. აი არანაირად არ არის საჭირო. ეს არის შემორჩენილი იმ პერიოდიდან, ის იდეა, რომ კანი თუ არ გაგიწითლდა, კანი თუ არ აგეწვა, ესე იგი პროდუქტი არ მოქმედებს. თუ გახსოვთ, იყო ეგეთი წარმოდგენა, მე მგონი ვერც ეხაც ეგრე ჯერა, რომ ვერაფერი ვერ ვიგრძენი კანზე და მოქმედებს ეგ პროდუქტი, კი მოქმედებს. უბრალოდ კარგად დამზადებული პროდუქტია, კარგი ხარისხის და კანი არ დაგიწვა. კანის გაწითლება, გამოშრობა, წვა, სიცითლე, იმას ანიშნავს, რომ პროდუქტი მოქმედებს. ეს იმას ნიშნავს, რომ ან დოზა გადააჭარბე, ან გამოყენების სიხშირე გადააჭარბე, ან ეგ პროდუქტი შენი კანის ტიპისთვის არ არის და არასწორ პროდუქტს იყენებ. ეგ კანის სიცითლე, გამოშრობა, გაღიზიანება იმის მანიშნებელია, რომ რაღაცას არასწორად აკეთებ და არა იმის, რომ პროდუქტი მოქმედებს. და ეს პირველ რიგში ეხება მექანიკურ პილინგებს, სკრაბებს.
სახეზე დეკოლტეზე ყველაზე მსგავსი პროდუქტების გამოყენება არავითარ შემთხვევაში არ არის აუცილებელი კარგი პილინგ ეფექტის და კარგი ექსფოლიაციის ეფექტის მისაღებად განსა. ქიმიური პილინგები, სალიცილი ვახსენე, გლიკოლი ვახსენე, რძემჟავა, იმდენი არაჩვეულებრივი პილინგ ჟავა არის ბაზარზე, სხვადასხვა ფორმულაციით, სხვადასხვა დოზით. არანაირად არ გვჭირდება მექანიკური პილინგის გამოყენება განსა. შემდეგი არის 24 კარატიანი ოქროს ნამცეცები თუ რა არის. შრატებში რო ყრიან და ოქრო არაფერს არ აკეთებს ოქრო თქვენი კანისთვის. არაფერს. როცა სალონურ მომსახურებაში იყენებენ, ხოლმე თქვათ ნიღბის ფორმით იყენებენ ხშირად. იქ კონცენტრაცია სხვა არის. ეგ რაღაცა პატარა ნაწილაკებად რო ყრია თქვენ შრატში, ეგ იმას არ შეადაროთ იმ კონცენტრაციის ნიღაბს თქვათ, რასაც შეიძლება თქვენი კოსმეტოლოგი პროცედურის დროს გიკეთებდეთ სალონში. ეგ ერთით ეგივე არ არის, მოდი აქედან დავიწყოთ. აქ შრატში ფულს ტყუილად იხდით. ეგ 24 კარატი ოქრო აი იმდენად არაფერს არ აკეთებს თქვენი კანისთვის და იმდენად არაფრის მაქნისია თქვენს შრატში, რომ აი სიტყვები არ მყოფნის უბრალოდ იმის გადმოსაცემად, რამდენად უბრალოდ ყრით თქვენს ფულს. კი ბატონო, თქვენი ფულია, იმაში გადაყრით, რა თქმა უნდა, რაშიც გაგიხარდებათ, მაგრამ მე ჩემს მოვალეობას მოვიხდი და კიდევ ერთხელ ხმამაღლა დავაფიქსირებ ამ არხზე, რომ შრატებში ფირფიტებად, ფურცლებად თუ ნაწილაკებად ჩაყრილი ოქრო არაფერს არ აკეთებს თქვენი კანისთვის. არაფერს. ზირო. როცა ოქროს იყენებენ მსგავს კოსმეტიკურ საშუალებებში, ხშირად იმას თვალით საერთოდ ვერ ხედავთ. ეს არის ლიპოსომური მიწოდების სისტემა, რაც არის. ანუ როცა სტაბილიზაციისთვის იყენებენ ხოლმე, მაგალითად, ასკორბილის მჟავის შრატები შეიძლება ნახოთ, რომელშიც ასევე გოლდი. რომელშიც ასევე ოქრო წერია ინგრედიენტების სიაში. ეს ოქრო არის C ვიტამინის სტაბილიზაციისთვის, მიწოდების სისტემისთვის. ამისთვის კი ბატონო, როგორც ასე ცალკე აღებული ინგრედიენტი თქვენი კანისთვის არაფერს არ აკეთებს. ის ოქროს ნიღბები, რომლებსაც სალონურ მომსახურებაში იყენებენ და თან ხოლმე დიდი სკელი ფენა ნიღაბი, რომელსაც ახალზე გადებენ, იქაც პროდუქტს მარტო ფერი და ჭკვიალებს და რა ლამაზია. ძალიან უნდა გაფრთხილდეთ, მაგრამ თუ შედის პროცედურაში და წაგისმევენ მაგ ნიღაბს, რატომაც არა. იდეა ასე დროს არის კანის ტონი და ფერი. ანუ თუ რამე მისთვისაც ერთად შეიძლება რომ ოქრო გამოიყენო, არის კანის ტონი და ფერი. კოლაგენის შრატები და კოლაგენის დამატენიანებლები იმიდეით, რომ კანი გაგიახალგაზრდაოთ. კან ქვეშ კოლაგენი მიაწოდოთ თქვენი კანის უჯრედებს. რომ ის კოლაგენი, რომელსაც ასაკის მატებასთან ერთად ყოველწლიურად ვკარგავთ, დაახლოებით 1% კოლაგენი, 21 წელი და პლუსი, დაახლოებით იქიდან გამომდინარე მზეზე რამდენად ვართ, UV გამოსხივება, კანი რამდენად დაზიანებულია, სოლარიუმი, გარუჯვა, ჩვენი ორგანიზმის ზოგადი ჯანმრთელობა, ბევრი დეტალია რა თქმა უნდა. დაახლოებით 1%-მდე ყოველწლიურად. აი მაგ კოლაგენის ჩანაცვლებას რო კვირდებიან, კოლაგენის კრემით და შატით. არასდროს არ გადავიხდი არაფერ მსგავს შიფულს, იმ იდეით, რომ კანქვეშა კოლაგენი ჩამინაცვლოს. ქიმიურად უბრალოდ შეუძლებელია რაღაცა მსგავსი მოხდეს. იმიტომ რომ კოლაგენი არის პროტეინის მოლეკულა, რომელსაც აქვს საკმაოდ დიდი მოცულობა და უბრალოდ შეუძლებელია რომ ისე ღრმად შეაღწიოს სახეს კანში, რომ იქ შენი ორგანიზმის მიერ წარმოებული კოლაგენი ჩაანაცვლოს. არსებობენ ჰიდროლიზებული კოლაგენები, ჰიდროლიზებული ნიშნავს ქიმიურად დაშლილ მოლეკულას, წვრილად შლიან მოლეკულას, უფრო ღრმად შეაღწიოს სახეს კანში, კი ბატონო, ეს ხელს უწყობს იმას, რომ კანი უფრო ღრმა ფენებში დაატენიანოს, ააფუმფულოს და გამოყენების დროს, როცა პროდუქტს იყენებს, ასე ვთქვათ, ახალგაზრდული ეფექტი მისცეს კანს. კი ბატონო, არაჩვეულებრივი დამატენიანებელია კოლაგენი. არაჩვეულებრივი ჰიდრაციას მოგცემთ. ეს ფუმფულა რბილ ეფექტს კანზე არაჩვეულებრივია მაგისთვის. ნამდვილად ნომერპირველია, როცა დამატენიანებლებს ეხება საქმე. მაგრამ არა იმისთვის, რომ თქვენი კანის მიერ წარმოებული კოლაგენი ჩაგინაცვლოთ კანქვეშ. ეგეთ რაღაც არ ხდება. ამიტომ 10 წლით გაგაახალგაზრდავებთ და 4 კვირაში 10 წელს მოგაკლებთ ეგ. არა, არასდროს რაღაცა მსგავსი ფული არ გადაიხადოთ. ეკრანებიდან, blue light-ის, ლურჯი გამოსხივებიდან დამცავი SPF-ები იქნება თუ კრემები იქნება თუ რაც აქვს, არ აქვს მნიშვნელობა. ალბათ ასობით თუ არა უფრო მეტი ჩართული მინიმუმ საშუალო ზომის მაინც ეკრანის წინ უნდა იჯდეთ დღეების განმავლობაში, რომ ის ლურჯი გამოსხივება რაც ეკრანს აქვს, მზისგან მიღებულ ლურჯ გამოსხივებას შევადაროთ მაინც. თუ ოთახში არ ყავხართ ვინმე ჩაკეტილი და 4-ვე კედლებზე ეკრანები არ არის დამონტაჟებული, რომლებიც 24 შვიდზე ჩართულები არიან და თქვენ ამ ოთახიდან გასვლის უფლება არ გაქვთ. ეკრანებიდან მიღებულ ლურჯ გამოსხივებაზე შეგიძლიათ არ ითარდოთ. თქვენი ტელეფონი, ტელევიზორი, რომელიც ოთახის ბოლოში დგას და თქვენ დივანზე წევხართ და ტელევიზორს უყურებთ, ლეპტოპი. ეს, ანუ იმდენად სასაცილო რაოდენობის ლურჯ გამოსხივებაზე ავდივართ, როცა კანზე, კანის დაზიანებას და ულტრაისფერ გამოსხივებას რო შევადაროთ, იმ ლურჯ გამოსხივებას რო შევადაროთ, რაც მზისგან მოდის. ანუ
სასაცილო ამღებს ერთმანეთთან შედარება. ეს არის მარკეტინგული ხრიკი. ეს არის რეკლამა, რომ დაგაჯერო, რომ აი ტელეფონი რო გიჭირავს მუდმივად ხელში, ახლა რაღაცა სპეციალური კრემი უნდა იყიდო, რომ ეკრანის გამოსხივ ლურჯი გამოსხივებისგან კანი არ დაგიბერდეს. მარკეტინგი და რეკლამა. ანუ იდეაში რო აიღოთ, ლურჯი გამოსხივება რეალურად არსებობს. რაოდენობას ეხება საქმე. ყოველთვის როცა რაღაცა ესეთ შიშს ნერგავენ ხოლმე მომხმარებლებში, რომ რაღაცა აყიდინონ, არასდროს არავინ არ ასახელებს რაოდენობას. ანუ ერთი ტელეფონი რომ აქვს და ერთი ლეპტოპი რომ მიდევს სახლში, ეს ორი ეკრანი იმხელა გამოსხივებას იძლევა, რომ სპეციალური დამცავი დამჭერდეს? არა. ასობით ეკრანის წინაშე თუ არ სვეთხართ, საათობის განმავლობაში არ გჭირდებათ ეკრანის ლურჯი გამოსხივებისგან სპეციალური დამცავის გამო. ცელულიტის კრემი. არა. არა. ანუ ზოგადად კანს და როგორ გამოიყურები და კანი როგორ ბერდება და ეს რაღაც ხო ამბობთ რა სადღაც 70-80% გენეტიკა და ნუ ეს 30-20% თუ კიდევ 40% ჩვენ რას ვაკეთებთ. და ნახევარზე მეტი მაინც აი რაც არ უნდა გააკეთო, არ მოყვება კანი და არ გამოდის. გესმის ხო ეგ ამბავი რომ გენეტიკა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ცელულიტს როცა ეხება საქმე, ეგ გენეტიკა აიყვანეთ 90%-ზე. და 10% არის რასაც თქვენ მე გარეგანად აკეთებთ. მით უმეტეს როცა გარეგანად რაღაცებს აკეთებთ. ცელულიტის დასაწვავი კრემი. არც ერთ თავმოყვარე ბრენდს არასდროს არაფერი მსგავსი არ იქნება ბაზარზე. If you know, you know. არასდროს არც ერთ თავმოყვარე ბრენდს. ძალიან პირადში შემოვედი ხა. პროფესიონალურად რო დავჩენ. არც ერთ პროფესიონალურ ბრენდს, არც ერთ ინტელექტუალურ ბრენდს, არც ერთ ბრენდს რომელიც თვითონ საწარმოს მარკეტინგის მსხვერპლი არ ხდება, რომ ნახეთ ეს კრემი გვაქვს და ხო არ გინდათ. არც ერთი ინტელექტუალური ბრენდი არასდროს არ გახდება იმის მსხვერპლი, რომ ცელულიტის კრემი გაყიდოს. თუ გნებავთ, ეხა იმხელა თემაა ცელულიტი, ეხლა რომ დავიწყო მაგაზე უფრო დეტალებში საუბარი, თელი დანარჩენი ვიდეო მარტო ცელულიტზე უნდა ვისაუბრო, ანუ თუ გაინტერესებთ ეს თემა და მართლა გაწუხებთ და მნიშვნელოვანია, მართლა რო არ გახდეთ ამ მარკეტინგის და რეკლამის მსხვერპლი და ფული არ გადაყაროთ რაღაცა კრემებში, ჩავინიშნავ თუ თქვენს გაინტერესებთ შემეხმიანეთ კომენტარებში, ჩავინიშნავ მაგ თემას და ერთ ცალკე დეტალური ვიდეო გავაკეთოთ და ვისაუბროთ სიამოვნებით ცელულიტის შესახებ. ეხლა ძალიან არ მინდა რომ გავწევოს ამბავი, მაგრამ ამ სიაში უნდა ჩამესვა აუცილებლად, რომ ცელულიტის კრემში ფული არ გადაიღოთ. Clean beauty. Oh, okay. ეს ძალიან დიდი თემა, მაგრამ ეხლა არის ჩემთავი პრობლემა, გავარკვევთ ის, რომ ეს არის სფერო ნაწილი კოსმეტიკის clean beauty. თუმცა შეიძლება სიახლე იყოს clean beauty-ში იგულისხმება ეს, რომ სილიკონები არ გვინდა, პარაბენები არ გვინდა, ბევრი რამე არ უნდათ, რაც მათ ბაღში არ არის მოწყვეტილი და მოკრიფილი, არაფერი არ უნდათ. უხეშად რო ვთქვათ. მაგრამ კარგი ნაწილი აქაც არსებობს, რა თქმა უნდა. მართლა არიან ძალიან ალერგიული ადამიანები, ძალიან მგრძნობიარე ადამიანები. მარტო კანს არ ეხება საქმე. ფიზიკურ ჯანმრთელობას ეხება საქმე, რომელსაც სჭირდებათ ასეთი რაღაცა. საქმე იმაში რამდენად ცუდად იყენებს კოსმეტიკური ბრენდები და კოსმეტიკური ბაზარი ამ ადამიანების საჭიროებას და რამდენად გახადეს, გეშინოდეთ ეს კრემი მოგკლავთ, აი ამაში როგორ გადაიყვანეს ეს ყველაფერი. როგორ ამაზრზენად იყენებენ ადამიანების შიშს, როცა ჯანმრთელობას ეხება საქმე. იცით რატომ? Clean beauty რეგულირებული არ არის. არავინ, არც ევროკომისია, არც FDA, არც ერთ კონტინენტზე არ არეგულირებენ რა არის clean beauty. რა შეიძლება გაყიდო, რა შეიძლება გამოიყენო, რა შეიძლება გქონდეს შენს პროდუქტებში და რა არა. ყველა ბრენდი ამას თავისთვის თვითონ წვეთს. მაკიაჟის ბრენდი თავისთვის წვეთს, სკინკეა ბრენდი თავისთვის წვეთს, შამპუნში თავისთვის წვეთენ თმის მოვლის ბრენდები. ყველა თვითონ როგორც გაუხარდებათ, იმ წუთას მოდაში რა არის, იმ წუთას TikTok-ზე ტრენდებში რა არის და რომელ ინგრედიენტებზე რომელი ინფლუენსერი ამბობს, რომ ეს კლავს და კიბოს აჩენს, იქედან გამომდინარე შემდეგ ამბობენ, რომ ნახეთ ჩვენს კრემს ეს არ აქვს. მე როგორც სახელმწიფო, მე როგორც ჯანდაცვის ორგანიზაცია, მე როგორც კონტროლი შენ არ გიმოწმებ. ეგ მართლა ეგრეა თუ არა. ამიტომ არის ყველი. ამიტომ არის არასწორი. ამიტომ არ ენდოთ. თუ ბრენდში იმდენად არ ხართ დარწმუნებული, ისეთი არაჩვეულებრივი ბრენდია. ისეთი კარგები არიან, რომ რეკლამის და მარკეტინგის და ფულის შოუნის გამო თქვენ და თქვენს ფულს არასდროს არ გამოგიყენებენ. კი ბატონო. იმიტომ რომ ფული გადაგახდებინებთ, იმიტომ რომ ასეთი პროდუქტები უფრო ძვირი ღირს. ეგ არ იყიდო, ეგ კიბოს აჩენს. ჩვენი 100 ლარით მეტი დაგიჯდება, მაგრამ სამაგეროდ კიბოს არ გაგიჩენს, ახლა არ გიღირს. ამ დროს ეს კრემი არავის არ გაუკონტროლებია იმაზე, მართლა აჩენს თუ არა კიბოს, ანუ ჯერ ერთი. ანუ ძალიან დიდი თემა არის, მაგრამ რეგულაცია არ არსებობს ამ ბრენდების მიმართ. იმას ამბობენ, რაც გაუხარდება. Sephora-ს მაგალითად, სადაც უამრავი ბრენდი იყიდება, თავისი მოთხოვნები აქვს, თუ გინდა რომ მათთან ეს ნიშანი აქვს რაღაცა პატარა სტიკერი. ეს სტიკერი მოგაკრან, რომ შენ clean ბრენდი ხარ, clean beauty ხარ.
ანუ ეს არ პენაქსი ეთანოლი არ გვინდა რომ გქონდეთ. ეს საღებავი არ გვინდა რომ გქონდეს. Sephora-ს თავისი მოთხოვნები აქვს. გადახვალ რომელიღაცა სხვა საიტზე, იმას თავისი მოთხოვნები აქვს. ის რაც Sephora-ს უწერია ეგ ჩამონათვალში, რაღაცები ემთხვევა, შეიძლება 10-დან 6 ინგრედიენტი ემთხვევდეს. 4 შეიძლება აბსოლუტურად სხვა იყოს. რომელი? ის 4 Sephora-ზე აჩენს კიბოს და ამასთან არა? რანაირად შეიძლება თუ კიბოს აჩენს, იქაც აჩენს კიბოს და იქაც აჩენს კიბოს. არავინ არ აკონტროლებს და არ რეგულირებს ამ ბაზარს. იმას აკეთებენ და ამბობენ რაც გაუხარდება და იმ წუთას არის მოდული და აწყობთ და პროდუქტს გაყიდიან. სანამ არ დარეგულირდება ეს ბაზარი, სანამ რეალური კონტროლი არ იქნება და რეალურად არ გადამოწმდება ეს ყველაფერი, ნუ იჯერებთ ყველაფერს, რასაც ისმენთ. ძალიან გთხოვთ. ფულის გაკეთების გარდა არაფერი არ არის ამ ადამიანების მიზანი. და კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი გაგრძელება, ასე ვთქვათ, ცოტა ამბის. დერმატოლოგების მიერ შემოწმებული ფორმულა. დერმატოლოგები მიკროსკოპებით არ სხედან თავიანთ კაბინეტში და ფორმულას არ ამოწმენ. ჯერთი არც არის დერმატოლოგის საქმე, არც მოეთხოვება ქიმიურ დონეზე ინგრედიენტების და ფორმულაციის ცოდნა, შენმა დერმატოლოგმა იცის შენი კანის აგებულება. ბიოლოგიაში არის კარგი, ანატომიაში არ ყვება კარგი და ბიოლოგიაში ყავდა 5-იანი. თავის დროს ეხლა ალბათ 10-იანი არ ვიცი როგორ არის სისტემა, აღარ ვიცი, მაგრამ იდეა არის ის, რომ ქიმიკოსი არ არის შენი დერმატოლოგი. ქიმიურად როგორ არის პროდუქტი დამზადებული და ლაბორატორიაში რა ხდება, ეგ შენს დერმატოლოგს არ ეხება. მაგას არც ასწავლიან. სიღრმისეულად რა თქმა უნდა არ მიყვება იქ არამედ რომ ლაბორატორიაში წავედით და პრაქტიკას აკეთებ ამ კრემს როგორ ამზადებენ და ეს ინგრედიენტი სტაბილური როგორ უნდა გავხადოთ მეორე ინგრედიენტის გამოყენებით, ეგ თქვენს დერმატოლოგს არ ეხება. ამიტომ როცა რაღაცა ფორმულაციაზე ვამბობთ რომ დერმატოლოგების მიერ არის შემოწმებული, ეს ნიშნავს რომ ბრენდი დაუკავშირდა დერმატოლოგიურ კლინიკას, დერმატოლოგების ჯგუფს და სთხოვა. ჩვენ გამოგიგზავნით პროდუქტს და ჩართეთ თქვენს თავისმოვლის რუტინაში და მოგწერეთ, რას ფიქრობთ. თან ეს ისიც არის ხშირად, რომ ეს ბრენდები უმეტესწილად აფინანსებენ კიდეც სხვა კლინიკებს, სხვა დერმატოლოგებს. ფული ძალიან დიდ როლს თამაშობს. გაითვალისწინეთ. მარტო სკინკეარ ბრენდებს არ ეხება საქმე. ზოგადად მედიკამენტების ბრენდებს და დიდ ფარმაცევტულ კომპანიებს ეხება ეგაც. თუ გინახავთ, როცა თქვენი ექიმი რეცეპტს გიწერთ, რომელი ბრენდის ლოგოა ხოლმე იმ რეცეპტის ფურცელზე დააკვირდით. შეიძლება პარაცეტამოლის გიაწეროს ერთ. ანუ დააკვირდით რეცეპტს რაზე გიწერთ. და შენ მიხვდებით რომელ ბრენდს და რომელ კრემს და რომელ წამალს გაუწევს უფრო ხშირად და უფრო დიდი სიამოვნებით თქვენთვის რეკომენდაციას სხვა წამლებთან და კრემებთან და ბრენდებთან შედარებით. რეცეპტის ფურცელი გიჩვენებს და გეუბნებათ ხშირად ბევრ ამის. გარდა ამისა, რომ დიდი ფული არის მაგ ყველაფერში ჩართული, დერმატოლოგების მიერ დამოწმებული და შემოწმებული ნიშნავს მაგას. გაუგზავნეს დერმატოლოგს კრემი, იმან გამოიყენა 4 კვირის და ვინ აძლევს 4 კვირას არა, 1 კვირა ალბათ 10 დღე. ბრენდს გააჩნია და სიტუაციას გააჩნია და არ გამომაყარა, რეაქცია არ მომცა, მგზნობიარე კანზე შევძელი გამოყენება, ასე პატარა ჩეკლისტი არის, სადაც აღნიშნავენ, რომ ეს და ფიდბექს აძლევენ უკან. და ამას ბრენდი მე ისე იყენებს, როგორც დერმატოლოგების მიერ დამოწმებულს და შემოწმებულს. რაც ნებისმიერ თქვენგან შეუძლია რომ გააკეთოს. აი თქო რომ გამოგიგზავნოთ, ახლა როგორც ინფლუენსერებს უგზავნიან ხოლმე სანამ ბაზარზე გამოაქვთ პროდუქტები, რომ გატესტეთ მოგეწონება, ტესტერებს უგზავნიან სანამ საერთოდ რეალურად ბაზარზე გამოვა პროდუქტი და აბა თუ მოგეწონება და რამე ფიდბექი ხوار გაქვს და რამე ხوار შევცვალოთ და როგორი ტექსტურა აქვს და თეთრი ხალათი რო გეცვა საერთოდ არ მაგისთვის აუცილებელი. დერმატოლოგები თავიანთ კაბინეტში კი არ სხედან და ფორმულას კი არ შლიან ამ პროდუქტის და აბა წავედით ლაბორატორიაში და ნახოთ ერთი რამდენი პროცენტი გლიცერინია რეალურად შიგნით. ამიტომ დერმატოლოგების მიერ შემოწმებული და დამოწმებული, ჩვეულებრივი ადამიანების მიერ შემოწმებულს და დამოწმებულს ნიშნავს. ეს იმას ანიშნავს, რომ ამის გამო მეტი უნდა გადაიხადოთ. როცა უკვე დამზადებულ შექმნილ პროდუქტს უგზავნიან დერმატოლოგს, აბა გატესტეთ თუ მოგეწონება. თუ პროდუქტი ჩაშვებულია უკვე წარმოებაში, შენ ძალიან ცუდი ფიდბექიც რომ მის გაუგზავნო უკან შენს გამო არავინ არ შეცვლის. უკვე წარმოებაში ჩაშვებულ პროდუქტს დასესულე. როცა დერმატოლოგების მიერ არის თქვა ბრენდი დაფუძნებული და ბრენდის უკან დგანან დერმატოლოგები, მან ცოტა უფრო სხვა თემა არის. იმიტომ რომ მთელი ცხოვრება პრობლემურ კანთან აქვს შეხება. მუდმივად პაციენტებთან კომუნიკაცია. ვის რა სჭირდება, სად არის პრობლემა, სად გვაკლია რაღაცა, სად რაღაცის გაუმჯობესებაა საჭირო, აი ესეთი კრემი რა იყოს, აი ესეთი პროცენტული მაჩვენებელი რო ქონდეს, აი ეს ინგრედიენტი და ეს ინგრედიენტი რო აი კომბინაციაში მომცარო ეხა ჩემს პაციენტს ორი სხვადასხვა კრემი არ გამოვუწერო და ორი სხვადასხვა კრემის შეძენა არ დასჭირდეს. აი არის სხვა. როცა დერმატოლოგები დგანან ბრენდის უკან. თვითონ არ ამზადებენ ამ ყველაფერს ლაბორატორიებში, თვითონაც ამას სპეციალისტებს უყვებიან და ეუბნებიან, რომ აი ამას მიაქცია ყურადღება, იმდენი პაციენტი მყავს ეგზემით, აი რაღაცა გვინდა ეგზემისთვის, აი იმდენი რაღაცა არის ბაზარზე, მაგრამ ჩვენ რაღაცა უფრო ეფექტური გვინდა, აი იმდენი ადამიანი მოდის აკნეთ და აი ჰორმონალურისთვის გვჭირდება რაღაცა უკეთს. კი ბატონო, როცა იდეის დონეზე არის ჩართული დერმატოლოგი. და არა უკვე დამზადებული პროდუქტი, იარლიყეო გაქვს ეგ მიკროლი, გაუგზავნე დერმატოლოგს, აბა თუ მოგეწონებაო, რო არ მოეწონა რა?
დაუბრუნდები ქარხანაში, დაუბრუნდები ლაბორატორიას და ეტყვი, გადაყარეთ ეს $1000 და დერმატოლოგს არ მოეწონა ეს ფორმულა და თავიდან ვიწყებთ კრემის წარმოებას. ამიტომ დერმატოლოგის ბრენდი შეიძლება უფრო მეც ნიშნავდეს ჩემთვის, ვიდრე ის, რომ დერმატოლოგების მიერ შემოწმებული ფორმულა. კარგი, მეგობრებო, დღევანდელი ვიდეოსთვის სულ ეს იყო. აუცილებლად შემეხმიანეთ კომენტარებში თქვენთვის რა არის ესეთი პროდუქტები, ესეთი ინგრედიენტები, რომლებშიც არასდროს არ გადაიხდით ფულს. ან უკვე პირადი გამოცდილებით რომ შეიძინეთ და ესე ძალიან არ მოეწონა თქვენს კანს და თქვენი კანის ტიპს და არანაირი შედეგი არ მოგცათ, რომ მეორეჯერ არ გადაიხდით ამაში ფულს. ან ისეთ რეკლამას უკეთებენ, ისეთი წარწერები აქვს, რომ უკვე ხვდებით, უკვე იცით, რომ არა, ამაში ფულის გადახდა არ ღირს, ეს უბრალოდ რეკლამა და მარკეტინგია. სიამოვნებით შემეხმიანეთ კომენტარებში და გამიზიარეთ თქვენი ეგეთი პროდუქტები და გამოცდილება მსგავს პროდუქტებთან დაკავშირებით. თუ სხვა რევიუები გაინტერესებთ, ბრენდების დეტალური განხილვები, პლეილისტ დაგიტოვებთ ვიდეოს ბოლოს. ერთ ვიდეოს YouTube-ის ალგორითმით შეერჩევს თქვენს ნახვებზე დაღრძნობით და თუ დრო გაქვთ სიამოვნებით გააგრძელეთ ყურება, არ დაგაზოთ არხის გამოწერა, ვიდეოს დალაიქება, ამით ძალიან ეხმარებით ჩემს არხს და ყველას ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. დღეს კიდევ სულ ეს იყო, დიდი მადლობა რომ ჩემთან ერთად იყავით და გნახავთ ჩემს შემდეგ ვიდეოში. Ciao!